ჩიტი და მელა. იყო ერთი ჩიტი ჩიორა. ტყეში ხეზე მოხერხებული ალაგი იპოვა და ბუდე გაიკეთა. მერე შიგ ჩაჯდა და 3 კვერცხი დადო. 2 კვირაზე გამოჩეკა პატარა ჩიორები. დედა თავის შვილებს უზიდავდა ჭიებს, კალიებს, პეპლებს, ბუზებს, აჭმევდა და ზრდიდა. დიდ სიხარულში იყო ჩიორა. ჩქარა დავაფრე ჩემს ბარტყებსო, მაგრამ მალე უბედურება ეწია. წყეულმა მელამ ბუდეს მიაგნო, მიცუნცულ და ხიზირას და ჩიორას შეძახა. ჩიტო, ჩიტო, ჩიორაო. რაო, ბატონო მელაო. ერთი ბარტყი გადმომიგდე, თორემ შავ დღეს დაგაყენებ. ცულს მოვიტან ცუნცულასა, ხელეჩოს და წალდუნასა, ხესაც მოვჭრი ხიზირსაცა, შენ შეგჭამ და შენ შვილსაცა. შეეშინდა საწყალ ჩიორას. აიყვანა თავისი ბარტყები და ცოტა მოშორებით ერთ ძველ ბუდეში მოათავსა. სუნაგმა მელა მაინც მიაგნო ჩიტის ბუდეს, მიირბინა და ჩიორას შეძახა. ჩიტო, ჩიტო, ჩიორაო. რაო, ბატონო მელაო. ერთი ბარტყი გადმომიგდე, თორემ შავ დღეს დაგაყენებ. ცულს მოვიტანო ცუნცულასა, ხელეჩოს და წალდუნასა, ხესაც მოვჭრი ხიზირსაცა, შენ შეგჭამ და შენ შვილსაცა. დაღონებულმა ჩიორამ აიყვანა თავისი ბარტყები და უფრო შორს ერთი ხის ხავსიან ტოტებში დამალა. წყეულმა მელამ კიდევ მიაგნო ჩიტის ახალბინას, მიირბინა და ჩიორას შეძახა. ჩიტო, ჩიტო, ჩიორაო. რაო, ბატონო მელაო. ერთი ბარტყი გადმომიგდე, თორემ შავ დღეს დაგაყენებ. ცულს მოვიტანო ცუნცულასა, ხელეჩოს და წალდუნასა, ხესაც მოვჭრი ხიზირსაცა, შენ შეგჭამ და შენ შვილსაცა. წარედ დაღონებულმა ჩიორამ აიყვანა თავისი ბარტყები, მხრებზე შეისხა და უნდოდა იქაურობას მოშორებოდა, მაგრამ ამ დროს ერთი ბარტყი გადმოუვარდა. მელამ ბარტყს პირი დაავლო, ბუჩქებში გაარბენინა და სასწრაფოდ გადაყლაპა. უბედური ჩიტი თავისი 2 ბარტყით მოშორდა იმ არემარეს. შემოჯდა ერთ ხეზე მეტად დაღონებული. მონადირემ დაინახა ჩიტი და ჰკითხა. ეგრე მწარეთ, რამ დაგაღონა ჩიორაო? არ გებრალები, ერთმა წუწკმა მელამ შვილი შემიჭამაო. აბა წამომაჩვენე ის წყეული და მე გაყურებინებ იმის სეირსაო. ჩიტი გაუძღვა მონადირეს და მელასთან მიიყვანა. მონადირემ მელას თოფი ესროლა, შიგ პირში მოარტყა და სული გააფრთხობინა.